საზოგადოება სოსო ჯაჭვლიანს დაემშვიდობა. ცნობილი მსახიობის, რეჟისორისა და სპორტსმენის სამოქალაქო პანაშვიდი ქაშვეთის ტაძარში დილიდან მიმდინარეობდა. სოსო ჯაჭვლიანი უკანასკნელ გზაზე ოჯახის წევრებმა, მეგობრებმა და კოლეგებმა გააცილეს. სამოქალაქო პანაშვიდზე იმყოფებოდნენ საქართველოს პრემიერი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, პოლიტიკოსები და პარტია ქართველოს ნების საპატიო თავმჯდომარეები, ძნაევანიშვილი. სოსო ჯაჭვლიანი ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ 65 წლის ასაკში გარდაიცვალა. მსახიობის საბურთალ სასაფლაოზე დაკრძალეს. სოსო ძალიან ახლო ნათესაობაც გვაკავშირებდა, გარდა იმისა, რომ ეჯვარა იყო, ჩემი შვილების ნათლია იყო და სხვანაირი კაცი ძალიან გადაკვებოდა. ოღონდ ძალიან კონტროლს გიწევდა, რომ ზუსტად მიმართულებით ყოფილიყო ის რაცშიც დაგეხმარ. ან გვერდში დაგეხმარ. ძალიან ცუდად დაგვეწყო ესელი. ეგერ ვაჟა, ახლა სოსო, სოსო ჩვენი გედია, ჩვენი დიდი კაცი, საოცარი სპორტსმენი, პიროვნება, მეგობარი. ცოდვა საქართველო ასეთ კაცების გარეშე. ეს იყო ერთ-ერთი წესიერი კაცი, ვაჟკაცი კაცი, აი ნამდვილად ვაჟკაცი კაცი, როგორებიც ახლა ძალიან ცოტანი არიან, ჩემო კარგო და რა არის, იცი რომ პირველივე გამოჩენიდან სოსომ ქართველ ხალხს მთელ ერს თავი შეაყვარა.